უბრალოდ დავიჯერო, აი დავიჯერო ეხლა ეს მარტო მემაწუხებს? ანუ ეს არის გზა, ეს საგზაომ გააკეთა და გააკეთა მხოლოდ აქამდე. ამის იქეთ არც არხია, არც არაფერი და წარმოიდგინეთ რა ახლოს მაქვს სახლი. თურმე აქ ბატონ ანზორ ხინიკაძეს აწუხებდა ზემოდან ჩამოსული კანალიზაცია, გამოუყო ტრაქტორი გამგეობიდან რამაზ ხოზრევანიძეს, გადაჭრეს ესე, იმათ მოიცილეს თვითონ, აირიდეს თავიდან კანალიზაცია, ესე წამოიღეს, ესე გადაჭრეს, იმიტომ რომ უფლება ნაყიდი აქვს და საკუთრება აქვს კაცო და მისია, კი ბატონო გავიგე, გადაჭრა ესე ცერად მოიყვანა და აი სად არის კანალიზაცია მოსული. აი სად არის კანალიზაცია მოსული. ვერ გავიგე, აქ ხალხი ვცხოვრობთ, აი აქ ფანჯარა ხო უნდა გავაღოთ, ფანჯარა ან ხო უნდა გავიაროთ, ესეთი რაღაცა კანალიზაცია მარტო წყალი მოდისო, რაში მაინტერესებს წყალი მოდის თუ ნაკელი მოდის, კაცო, შენი ნაკელი და შენი წყალი შენ ეზოში არ უნდა გქონდეს? ჰა? ვინ აი ვის მოგწონთ, აი ეს ვის მოგწონთ და ეს ვის მოგეწონება და ვინ აიტანთ უბრალოდ მითხარით. და მერე თქვით რომ მე ვაჭარბებ რაღაცას. რომ მობრძანდა აქ ჯონი საბაძე გზა რო კეთდებოდა და აქო ლატოკები უნდა ჩალაგდესო. სად არის ბატონო ჯონი ლატოკები? სად არის ლატოკები? სად? აი იქ დასაწყობებული რო გაქვთ, წალკის იმას რა ქვია კანიონთან ასასვლელში დასაწყობებული რო გაქვთ. სად არის აი აქ ლატოკები? აი სად არის? სად? პირდაპირ სახლზე მომიშვირეთ წყალი და ნაკელი და კანალიზაცია. ყველაფერი რო ჩალით არის დახურული, კეთილმოწყობაც, ჯანდაბა და ამოწყვეტაც. ხო, აი ესე ზედ იმაზე ზედა უბანს აწუხებს კანალიზაცია და უნდა მოგვიშვირონ ჩვენ, რომ რადგან ჩვენს ქვემოთ თურმე მდინარე არის. და მე რო ვიკითხე მდინარეში კანალიზაციის გაშვება აკრძალულია კანონით ისჯება თურმე. და ეს არ ისჯება კანონით? აი ეს არ ისჯება კანონით? ეს კანონით არ უნდა ისჯებოდეს? ჰა? თუ ეს გზა გაკეთდა და პროექტში იყო და ეს აქ წყალგამტარი ლატოკი უნდა გაეკეთებინათ ეგრეთ წოდებული, არ ვიცი რა ჯანდაბა ქვია ამას. ხო უნდა ჩალაგებულიყო ის რომ მომიშვირეს ეს წყალი ეს იმაში რა ქვია ეზოში ხო მომიშვირეს. ეს ხო უნდა დასრულებულიყო, ეს ხო უნდა გაკეთებულიყო. რატო არ გააკეთეს? და ამას პლუს დამიმატეს კიდე ზემოდან სამეზობლოს კანალიზაცია. გადაჭრეს თურმე ანზორმა მისცა გამგეობიდან გამოუყო ტრაქტორი იმის გულისთვის რომ მათ მოიცილონ თავიანთი კანალიზაცია და მოგვიშვირონ ჩვენ. ხალხნო, ეხლა არის ოქტომბერი, ხალხნო, ოქტომბერი, ოქტომბრის ბოლო რიცხვები არის და ეს რო ესე ყარს, აქ ზაფხულში გავლა არ გინდათ? ჰა? მარტო მე შემაწუხებს ეს? თქვენ ნორმალურები ხართ საერთოდ? ჰა? მიმიფურთხებია ესეთი კანონისთვისაც, მიმიფურთხებია ესეთი სამეზობლოსთვისაც, ვინც ხმას არ ამოიღებს და ვინც ამაზე თვალებს დახუჭავს. ვინც აი ამაზე თვალებს დახუჭავს. მე თუ ამაზე რეაგირება არ მოხდება, მე თვითონ ჩემი ხარჯებით მოვიყვან ტრაქტორს და აი ამას საერთოდ ამოვთხრი და როგორ ივლით დავინახავ აგერ. აი ამას საერთოდ ჩემი ხარჯებით ამოვთხრი და გავაუქმებ და იყოს იქ კანალიზაცია. შენ ეზოში რო შემოვალ ალი და მარტო მე ეს არ მაწუხებს, სულ ყველამ აი აქ უნდა ხმა ამოვიღოთ და წავიდეთ და გამგეობაში მოვთხოვოთ, ვისაც მოსათხოვი აქვს იმას..